მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი კოლაჟიდან უძრავი ქონება საქართველოში წარმოგიდგენთ მორიგ ვიდეოს. ვიმყოფებით თბილისის ტერიტორია, აეროპორტის დასახლება, რაიონი სამგორი და იყიდება ოროთახიანი ბინა, ეგრეთ წოდებულ კორიდორულ სისტემაში, სამსართულიანში მესამე სართულზე, ეკლესიასთან. აი წინ კეთდება სკვერი, აი ახლა გაჩვენებთ გარე პერიმეტრს, რომელიც უკვე მალე დასრულდება. ბინაში გააჩნია გაზი, არის კონდიციონერი, რჩება აი ეს კარადა, რჩება ის პატარა კარადა, ჩაშენებული კარადა, ტრიაჟი. აი ესეთია თვითონ ბინა, ზალა, ეგრეთ წოდებული ოთახი და კიდევ არის საძინებელი ზალა, საძინებელი შესასვლელით არის 33 კვადრატი და პლუს 4 კვადრატული მეტრია სველი წერტილი. ეხლა გაჩვენებთ აქეთ. ეს არის შესასვლელი, აქ პატარა შკაფია მოწყობილი. აქ არის სამზარეულო აი ესე დადგმული, აქედანაც გავჩერდები რომ ნახოთ. აი უყურეთ, შემოვედით ბინაში, ოთახი უშუალოდ, საძინებელი, მეტალოებია კრუქში, აი ეს საძინებელიც რჩება. ეხლა გავდივართ კარიდორში და აი ეს მანძილია გასავლელი. სპეციალურად ამ მანძილს გიჩვენებთ მეგობრებო, რომ შეკითხვები არ ქონდეთ დამატებითი, რა მანძილზეა, როგორ არის, აი ხო დრო ფიქსირდება ამ ვიდეოში და თქვენ თვითონ რო იცოდეთ რაზეა საუბარი, არც თქვენ იწვალოთ, არც ჩვენ ვიწვალოთ, არავინ არ იწვალოს. აი ესე გავდივართ ლამის კარიდორის ბოლოში. აი ესეთი მეტალოპლასმასის ცალკე საკუთარი ვანა ტუალეტი, არავისთან არ საზიარო არაფერი. აქ ბატონო, სჩოტჩიკი არის გაზის, გაზის კალონკა არის, დუშკაბინა დგას მეგობრებო. აი ახლა აქედანაც გაჩვენებთ. ფორტოჩკა გააჩნია. და აი ესე ვტრიალდები, ა ბატონო დუშკაბინა და აი ეს შესასვლელი კარიდორი. აი ამ ყველაფერზე საუბარი, მთელი დანარჩენი ინფორმაცია დაწვრილებით ვისაც დაგაინტერესებთ, ჩემი საკონტაქტო ნომერია 591 632 671. ლევანი, კარგად ბრძანდებოდეთ.